Visualuri ხელოვნების მეორე საერთაშორისო ფესტივალის მასშტაბები იზრდება გამოფენები, რომლებშიც ქართულ შემოქმედებთან ერთად უცხოელებიც მონაწილეობენ. Თბილისის ეროვნულ გალერეაში გაიხსნება და გერმანიასა და ამერიკის შეერთებულ შტატებში გაგრძელდება ფესტივალის დეტალები ნახეთ თამარ მამუკაშვილის სიუჟეტში. Kartveli xelovnebat sodnis David Andriadzis mier daarsebuli vizualuri xelovnebis saertashorizo festivalis mashtabi kidev upro gaizarda. Gamopenebi sakartveloshi, Germaniasa da Amerikis sheertebul shtatebshits gaimarteba. Ეს უკვე 4 წლიანი პროექტია და შეიძლება რომ ნელ-ნელა ჩამოყალიბდეს როგორც ესეთი გრძელვადიანი, ძალიან სოლიდური ვიზუალური ხელოვნების ფორუმი. Მე ვიზუალურ ხელოვნებას იმიტომ ამბობ, რომ მაგ არ ეს არ იქნება ჩაკეტილი მარტო საფუთ ხელოვნებით ან მარტო ფოტოგრაფიით, აქ იქნება მედია ხელოვნება, აქ იქნება თანამედროვე ქანდაკება ან და მეტა ქანდაკება როგორც ვეძახი და ბევრი ისეთი დისკურსები იქნება აქ წარმოდგენილი, რომელიც წარმოაჩენს ყველაზე მთავარ აი ეგეთ მესიჯს პოსტმოდერნისტული ხელოვნების, რომ თანამედროვე ხელოვნება ესა და თანამედროვე სამყაროსა დისკურსების ომი. Პროექტის ერთ-ერთი ავტორის მაკარაზმაძის განცხადებით, ფესტივალის პუნქტუმ კონტრა პუნქტუმ ორის ფარგლებში გამოფენა 1 სექტემბერს ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში გაიხსნება და 15 სექტემბრის ჩათვლით გაგრძელდება. Შარშან ჩატარდა თანამედროვე საერთაშორისო ვიზუალური ხელოვნების ფესტივალი. Წელს იქნება გაგრძელება უფრო მასშტაბური, სადაც წარმოდგენილი იქნება არამხოლოდ ფოტოგრაფია, ფერწერა, ქანდაკება, ლაით არტი, ვიდეო არტი, ციფრული ხელოვნება, დიჯიტალი. Ფესტივალის მზადების პროცესში უშუალოდ მონაწილეობს ნიუ-იორკის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმის მომას ექსპერტი რიჩარდ ტუკი. მისი თქმით, ფესტივალის ფარგლებში ამერიკაში ქართველი ხელოვანების ნამუშევრების გამოფენის მოწყობის, მხატვრების მგზავრობის და ცხოვრების ხარჯებს ამერიკის მხარე უზრუნველყოფს. Ამერიკელმა ექსპერტმა შეხვედრები კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსა და ეროვნული გალერეის ხელმძღვანელობასთან უკვე გამართა. To what was done last year in Punctum Contra Punctum. 2012 წლისგან განსხვავებით გვინდა რომ გამოფენა უფრო მასშტაბური გახადოთ და მასში ჩავთოთ როგორც მოქანდაკეები, ასევე სხვადასხვა ტიპის ხელოვანები. ვიზუალური ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალში წელს მონაწილეობას მიიღებენ როგორც გასული წლის, ასევე ახალი მონაწილეები. მათი შერჩევა ინტერნეტის საშუალებით მიმდინარეობს. ეს განსხვავებული გამოფენა არის, რომელიც მოძრავ გამოფენა შეიძლება ჩაითვალოს, რადგანაც მასა განვითარება შემდგომი უკვე გერმანიაში და შემდგომ ამერიკის შეერთებულ შტატებში. 2012 წელს თბილისში ვიზუალური ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალი პირველად ჩატარდა, რომელშიც საქართველოს გარდა 13 ქვეყნის ხელოვანები მონაწილეობდნენ. ფესტივალი კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება.